Pirdapir eterში გვერდება ჩვენი შემდეგი სტუმარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი მოძრაობა ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი დეპუტატი გურა მაჭარაშვილი. Გამარჯობა ბატონო გურა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმები საზოგადოებას. ბატონო გურა, საქართველოს ელჩი უკრაინიდან უკვე გამოემგზავრა სამშობლოში, მან დატოვა კიევი, ამ თემით მინდა თქვენთანაც ინტერვიუ დავიწყო. Როგორ აფასებთ თქვენ არსებულ ვითარებას, იმის გათვალისწინებით, რომ გვაქვს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება და ასევე მიხეილ სააკაშვილსა გაცხადებული, რომ იგი აპირებს აქტიურად ჩაერთოს ქართულ პოლიტიკაში. Ამ დროს კი ვოლოდიმირ ზელენსკი აკეთებს განცხადებას, იღებს გადაწყვეტილებას და ამბობს, რომ რუსეთი საქართველოს ხელისუფლების ხელით კლავს უკრაინის მოქალაქე მიხეილ სააკაშვილს. Ну, სამწუხაროდ არაფერი ახალი არ ხდება, გარდა იმისა, რასაც ჩვენ მათ შორის ხალხის ძალა განცხადებებში ვამბობდით და კომენტარებში ვამბობდით, რომ ის ძალები, რომელთაც სულ საქართველოში მეორე ფრონტი და ეს დადასტურებულია, რაც არ უნდა ეხა თუფლებიდან ამოხდეს ვაშაძე და მანჯგალაძე, ეს არის ფაქტები. Ну, გასაგებია ეხა მათი Молодინი რო არჩევნები ახლოვდება და 4 კაცი შეიყვანეს და 2 დარჩნენ და არ გადავლენ და არ ვერ გადავლენ შემდეგ პარლამენტში გასაგებია და ხტუნაობენ, მაგრამ ფაქტი და მოცემულობა სხვა რამეს მეტყველებს, რაც ქართულმა საზოგადოებამ კარგად დაინახა. ზელენსკის გადაწყვეტილება არის მტკიცებულება იმისა, რომ სამწუხაროდ იგი არ მხოლოდ აზიანებს ეს გადაწყვეტილება ამ ურთიერთობებს, არამედ შეურაცხყოფას აყენებს ქართულ სახელმწიფოსაც და საერთაშორისო სასამართლოსაც. Მაშინ როდესაც თუ პარტნიორული უფლებებზეა საუბარი და არა ვასალურ და მონურ დამოკიდებულებაზე, როგორი ფსიქოლოგიაც მას შორის ბატონ მანჯგალაძეს გააჩნია, ხა ჩემწირო გამოდიოდა, რომ რასაც იტყვის თურმე შეიძლება შეეშალოს, მაგრამ ის უფროსი ძმაა და ყველაფერი უნდა ვაპატიოთო და რასაც ისინი იტყვიან, ის უნდა გავაკეთოთო, ეს არ არის სუვერენიტეტი, ეს არის მათი პრობლემა. მაგრამ ნუ ეს მათი პრობლემაა. ჩვენ ვამბობთ, რომ პარტნიორ უფლებებზე თუ არის საუბარი და ურთიერთობებზე, ამ შემთხვევაში ბატონი ადეიშვილი და ბატონი ლორდქიფანიძე ცნობილი არიან ქართული მართლმსაჯულებით, დამნაშავედ და უკრაინაში არა მხოლოდ თავისუფლად გადაადგილდებიან, არამედ თანამდებობები უკავიათ. Თქვენ კი ნახავთ ორი სახელმწიფო, პარტნიორი სახელმწიფო. ბატონო გურა, საგარეო საქმეთა სამინისტრო ვოლოდიმირ ზელენსკის გადაწყვეტილება გაუმართლებელი და დაუსაბუთებლად შეაფასა. Როგორ ფიქრობთ, ახლა ცნობილი არის ქართული უცნობის პოზიცია, რომ საკითხზე კონსულტაციები საქართველოში არ არის მხოლოდ გაუმართლებელი და დაუსაბუთებელია? მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ თქვენ, როდის და რა პასუხით შეიძლება დაბრუნდეს საქართველოს ელჩი კიევში? Იქნება თუ არა უკეთესი, რომ მანუ თბილისის პოზიცია ჩაიტანოს კიევში? ბატონო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არა მხოლოდ გაუმართლებელი და დაუსაბუთებელია, ეს არის არასწორი და ანტისახელმწიფოებრივი მიდგომა. აი ამას საზოგადოება ძალიან კარგად ხვდება და კონსულტაციებს რაც შეეხება, რასაც თქვენ ბრძანებთ, ხო? კონსულტაციები თუ რამაზე შეიძლება გაიმართოს, კიდევ ერთხელ ვამბობ, უნდა გაიმართოს, როდის დააბრუნებს უკრაინა, როდის გადმოსცემს საქართველოს ბატონ ადეიშვილს და ბატონ ლორდქიფანიძეს. თავმოყარე საქართველოს მოქალაქე, მით უმეტეს პარლამენტის წევრი თუ ხარ და შენი ქართული მართლმსაჯულების მიერ ძალიან კარგად იცი თუ არა და მაშინ მიტმასნილი ხარ იმ ნაციონალური მოძრაობის პასუხისგებლობაზე. Არც ის უნდათ, რომ ნაციონალური მოძრაობის პასუხისგებლობა აიღონ და ვითომ ემიჯნებიან და ვერც იმას უარყოფენ, რომ ამ შემთხვევაში მაშინ ადეიშვილი და ლორდქიფანიძე, რომელიც არის ქართული მართლმსაჯულების მიერ ცნობილი დამნაშავედ, უკრაინაში თანამდებობებზე არიან. ეს არ არის შეურაცხყოფა და ეს არ არის ღირსების აყრა? საქართველოს მოქალაქე, მით უმეტეს პარლამენტის წევრი რო ხარ და თავში რო გიტყავს მათ შორის უკრაინის ხელისუფლება და შენ ამბობ, რომ არაუშავს, იმიტომ რომ ეს უფროსი ძმა, ეს რა სუვერენიტეტის დაცვაა? ერთი უფროსი ძმა მოიცილოთ, იმიტომ რომ მეორე უფროსი ძმა მივიღოთ? ეს არის მათი ლოგიკა. მაგრამ ეს არის მათი ლოგიკა, იმიტომ რომ მათ შორის ქალბატონმა სამადაშვილმა თქვა ეს, რომ თქვენ ვაქო რას მარჩიელოთ, რა კანონებს კითხულობთ, რა მნიშვნელობა აქვს ამასო, რას კითხულობთ? მთავარი არის ზელენსკი რას იტყვისო, იმის მიხედვით მოხდება სტატუსის მიცემაო. რავი, ჩვენ გვეგონა, რომ ეს საკითხი წყდებოდა ბრიუსელში და თურმე მერე ვივამეტში და ეხლა უკვე გამოდის კიევში წყდება საქართველოს ბედი და მაშინ გაგვაგებინონ საწყდება ეს სტატუსი ბოლო. აგრეს ამადაშვილი ამბობდა. საბოლოოდ მისაღები არის ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების 26 სახელმწიფოს ლიდერების პოლიტიკური გადაწყვეტილება. ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე მიმდინარე მოვლენებმა შეიძლება იმოქმედოს, როგორ ფიქრობთ? Კიდევ ერთხელ ამბობ, ყველა კარგად ხედავს, რომ ჩვენ პრაქტიკულად ჩაბარებული გვაქვს ის გამოცდა, რასაც ქვია ევროკავშირისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. და მოდით ეხლა ნახოთ, რას ნიშნავს ის, რომ ევროკავშირმა მიიღოს გადაწყვეტილება ან მიანიჭოს კანდიდატის სტატუსი, ან არ მიანიჭოს. რუსეთს ერთ ტუფლებიდან ხდებიან რუსეთის ფედერაციას და პრორუსულ პოლიტიკაზე. პრორუსული პოლიტიკის გაგრძელება არ იქნება ის, რომ კანდიდატის სტატუსზე უარი თქოს ევროკავშირმა? ევროკავშირის გადაწყვეტილება
Rusetis Federatsias, gauhardeba, ru kandidati statusi mianichos sakartvelos. Ar gauhardeba. Magram, gauhardeba is rom ar mianicheba kandidati statusi da rogor goniat prorusu politikas, es khels ar sheutsqobs. Rotsa itqvian, ru ai batono 30 tselia ibdvit aketebt. Gekutnodat da ege tkuenma Eurokavshirma ar moganichat. Es khels ar sheutsqobs prorusu politikas. Es kho sakhmelnicipoebrivi azroneba. Amaze saubrob chven da akedan gamovdivat soret. Israel, cu atât, teli ucrainezi care sunt plecați, rodam scrivda, da, itchos, meore pronț, da, ara ușau, so, eseni ruam bobel, es rasnișnaus, da, ženia prigojini rogam uide, romelice, euto sa parlamento, asamblea, misi Wagneri, teroristul džgupat rogam uat schadada, teroristul džgupsro, madliere bite ubnebod nerob, tikla urma, lexitski mi utuna, hoga sot, țin mi ițes prigojinio. Da, teli es bachori, șem țina gamon sulelio, Hteboda, tu plebidan. Ras, prigojini arim, șuidobiani, prigojini smonhrebi ar, ja neseni. Aia se vocem uloba, amas vam vot, zustat rom, čveni partnerul, damo ki de buleba, arnișne, usima su, čveni, čveni, interese bze uarit, kat, mași ragam nu șnoloba, ristui se bze, kwekana, ristui se gvinda, an euro ka ușiri ce euroba, mačori, simit obrom, kwekana și konec, șuidoba, usap tvoeba, da ga armitareba. Esari, mizani, da tweet mizani, huarari, es da, am șem tvoeba. Es გამოწვევებიც აქვს სოფლიოში, დღეს ეს პოლიტიკა არის. როდესაც ჩვენ შეგვიძლია ყველაფერი გავაკეთოთ რუსეთისგან ისედაც 20%-იან ოკუპირებულ ქვეყანას. როიძახის ჩემ წინ გამოსვლელი 35 კილომეტრში ჯარი დგას, ვისი ბრალია? მისი უფროსი არის ყოი პარტიაში, რომლის გამოც 35 კილომეტრში ჯარი დგას? ვისე უბნება ამას? Ცოტა ნამუსისკენაც გაიხედონ ხოლმე, რომ როცა საუბრობენ საზოგადოებაში. ეს ასეულობა საზოგადოება კარგად ხდება იმას, რომ ოფიციალურად თბილისსა და კიევში პოლიტიკა არის არამეგობრული. Dacăbuli are oficialul tbilisiad a Kievșorului urtiertoba, mă interesează როგორ picrop, dar se bob stuara dacăbuli urtiertobis ganmuhtuis gza, risi gaketeba sheudzlia sakartvelos. Kidev ertkhel vambob, chveni mkhridan araperi dacăbuloba ar aris. Chveni mkhridan aris shesabamisi adekvaturi pasuxebi, tu ikidan aris arasori da antisakhmtsipoebrivi an ganchadeba da an gadatskotileba. Ჩვენი მხრიდან არაფერი დაძაბულობა არ არის. Თუ დაძაბულობის წელობა არსებობს, სამწუხაროდ ეს არსებობს უკრაინის ხელისუფლებისგან. Ამას ყველა ხედავს. Როგორ გონიათ საქართველოს საზოგადოებაში არ ხედავენ? Უკრაინის მოქალაქეზე ზრუნავს, შედალოცვილო, 10000-ობით უკრაინის მოქალაქე როყავს აქ ზელენსკის. Rato ertxel ar moikitkha ra khdeboda im 10000 mokhalakestan dakavshirebit. Rato ar tkva ro an madloba am pirikit saqveduri sadarian che mokhalakebi rasaketebeno. Tken goniat ekha saakashvili jamtoloba adardebs. Rats iqo davaleba ristvisat chemoushes, ato chemoushes. Ko aghiara saakashvilma ro is ar iqo informirebuli da titon ar chemovida da misi gadatsqvetileba ar iqo ak chemosula. Titon saakashvilma ko aghiara es. Ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რომ ეხლა გვეუბნება უკრაინის ხელისუფლება, რომ ეხლა ჩაგვივარდაო სპეცოპერაციაო, სააკაშვილი ვერ დაიმალა კარგათო, ეხლა გამოუშვითო და მეორედ ისე შემოუშვებთ, რომ უკვე იქ ვეღარ გაიგებთო და ზუსტად იმ მიზნით, რა მიზნითაც პირველად შემოუშვეს. ხო, თვითონ ხო გააჟღერა ეს, რა აქ უნდა და არეულობა და ასე შემდგომ. Pirdapir, უკვე ადრე კიდევ ვიმეორებ, მტკიცებულებები გჭირდებოდა ხოლმე, რომ ლოგიკური ჯაჭვის საზოგადოებისთვის დაგვენახებინა. Ეხლა ესეც აღარ გჭირდება. Აგერ პირდაპირ ჩემს წინ გამოსვლელი, პირდაპირ აღიარებით ჩვენებებს იძლევა. Რაც არ უნდა გაგვიკეთოს უკრაინამ და რაც არ უნდა თქვასო, ის არის ჩვენი მამა, მარჩენალი, არქიპო, ცეთური და იმას უნდა დაუჯეროთო. ეს არის ესე ესმით ამათ სუვერენიტეტი, ესე ესმის სამადაშვილს. Ro turme, ჩვენ რას წვალობთ საერთოდ ან აი ევროპაში რატო დავდივართ საერთოდ? Რა გვინდა აგერ ყოფილა კიევში ზელენსკის გადაწყვეტილება კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით მათ შორის და სად დავდივართ იქ აქ ამ დალოცვის აქამდე ეთქვა. ასე ესმით მათ. ეს არის სწორედ მათი პატრონკმული დამოკიდებულება და ფსიქოლოგია ამას ვამბობთ. Და საქართველოს საზოგადოება ამას ძალიან კარგად ხვდება. იმიტომაც არის რომ ქართულ ოპოზიციას, რადიკალ ოპოზიციას აქვს ნულოვანი სანდოობა საზოგადოებაში. იმიტომაც არის რომ პრეზიდენტ შეაწყალებინეს გვარამია და ნახეთ ჩვენ დეპოლარიზაცია შეუწყო ხელი ამან თუ პოლარიზებას და იმიტომაც არის რომ ეხლა ვითომ უნდა სააკაშვილის გამოშვება. Rato, იმიტომ რომ ვერ ნახეს ვერავინ, ვის ირგვლივაც შეიძლება არა მარტო საზოგადოება, პოლიტიკური სპექტრიც კი გაერთიანდეს. Თვითონაც ვერ თანხმდებიან. Lelu ambobs, me var gherzi da chem sirguli una gaertiandeto, natsmozraobis orive shto ambobs, chem sirguli una gaertiandeto, Vashadze ambobs, me var premier-ministrobis kandidatio da es khalkhi shetaqdeba imaze koalitsiurat, romeli sad ministrs danishnaus, ertian ganchadebaze vertaqdebian. Da es ro dainakha utskhourma zalebma, visats akunda meore fronti. Imito ari ro jerjerobit veravizi aketebs akcents da ise miadga gvaramias da ekhla ukve saakashvlis. Es ari motsemuloba amas aghiareben kidets. Imas ვერ საერთოდ ვერ გაექცევიან რაც აქვს ნათქვამი
Danilovi ușurăbii săpțoși divania. Da, parlamentii săvrii izahi, țamuțda ușurăbii săpțoși divansu. Tu țamuțda, ratu ar gamă uida, mea ură dresa, ratu ar tăcaru, țamuțda o. Pirici, danar ce remega agzeles. Ritorica, da, tu ești rog, io, unda șehui de tu, abhaze cio. Da, gueul nebiero, abhaze bza, osep, unda vesrolut. Armohde ba esam bavi, imitoro čuenic, șuidobianat, ahuadgent teritoriul Tlianobos. Madloba, gata, ce mașim, unda ce le obișnuiesc. Mă-am bisecat cu Parlamentul Sumbrau, le-am bisecat cu Eurim, odzreau Bahal, Hisa, Lisertet, liderii deputatii Gura Maciara și Lipa Suhovda.